ყველა გვინდა ჩვენ საზოგადოებაში კაი პერსონად წავდგეთ. ამაში მე მგონი ცუდი არაფერი არ არის. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს იცი ჩვენი სპეციფიკა ცნობიერება. ამიტომ ვიძახი ქართული ლიტერატურა აღწერს ჩვენი ცნობიერების რაობას და არავინ არის ისე გაიხსენეთ იმერულ სივრცეში კლდიაშვილის გმირები. გაიხსენოთ მისი რავი წაკითხული გაქვთ რადიო სპექტაკლები ნანახი შეიძლება გქონდეთ. Ну არ ვიცი ხა ახალთაობა საერთოდ არაფერს არ აკეთებს გარდა რაღაც აღვირახსნილი თავისუფლების რაღაც იმაში შევიდნენ. დაყვეთ იქ როგორი რაღაც არის ეგ აი სოლომონ მორბელაძე თუ გვაქვს წაკითხული ან ასე თუ ისე ვიცით ან ქამუშაძის გაჭირვება იქ რა კარგად არის აღწერილი ტიპაჟი ჩვენი როგორ უყურებს სამყაროს კავკასიაში ერთი ქართული ტომი აი როგორია მისი შეხედულება იმ ქვეყანაზე სააქაოზე საიქიოზე რელიგია ეს ყველაფერი მარტო ლიტერატურებმა აღწერეს ლიტერატურული ფორმით და ჩვენ არ ყოლია მეცნიერთა ვთქვათ ფანტასტი მწერლები მეცნიერები არ ყოლია ფილოსოფოსები რომ ცნებების მეოხებით აგებენ რაღაც მსოფლმხედველობას დისკურსიული მეთოდით ჩვენ არ ყოლია ესა ნუ აღო ყველა სხვა რა ყავს ეგა და ახლა ვიქებთ და ვიწეპებთ და ვითომ ბაქიბუქობთ და მთელი რიგი რაღაცა. ამიტომ ლიტერატურამ უფრო კარგად წარმოადგინა ქართული ცნობიერების რაობა, მისი ტკივილები, მისი ყოფა ცხოვრება და ესეც იწყება არა იქიდან, რომელიღაცა მე-3000 წელიდან. რაღაცა რაც ჩვენამდე მოვიდა წყაროებიდან, მე 5 საუკუნის მეორე ნახევარი, ახალი წელთაღრიცხვით და აი ეს ზუნწად, იმ კონტექსტში, რელიგიურ კონტექსტში აღწერილი იყო ის რაღაცა ვითომ მშენებლობები. აი რაც ისწავლეთ თქვენ სკოლაში, ეს რა იყო, იცით? საეკლესიო რაღაცა ხუროთმოძღვრული ისენი, როგორ აკლავდნენ თავს რაღაც სულელურ იდეას, ხანძთელებისა და იმის ცხოვრება, ასევე შუშანიკის. ეს მანდ არ იყო მაინც ქართული ყოფა ცხოვრება გადმოცემული ისე, როგორც ფრანგულ და ინგლისურ ლიტერატურაში არის 19-მე 20 საუკუნეში. ჩვენი პრობლემა ეგ არის, მაგრამ 19 საუკუნის საქართველოს მწერლობამ ასე თუ ისე წარმოაჩინა ქართული ყოფიერება, ქართველების მისწრაფება, როგორი დამოკიდებლება აქვს ქვეყანასთან, რას აღმერთებენ. ეს მხოლოდ იწყება 19 საუკუნიდან. მანამდე არა. მანამდე ძირითადად იყო პოეტები, რომლებიც თავის განწყობას, თავის შეხედულებას, შინაგან სამყაროს მეტაფორული ფორმები წარმოადგენდნენ და მისი განზოგადოება ხდებოდა გარკვეული ჯგუფის მიერ. ეს გარკვეული ჯგუფი იყო დაწინაურებული კლასი ბაგრატიონებისა და ეს ჩამოქონდათ დაბალი დონეზე, ესე იგი, საგლეხო იმასე, რომელსაც წერაკითხვა არ იცოდა. შეგვიმუშავდა ის, რომ გლეხები უჯერებდნენ ამას და შემოვიდა ეგრეთ წოდებული განდიდების ფილოსოფია. და ახლა თითოეულ ჩვენთაგანი მანდიდან მოდიარ გენეტიკას მნიშვნელობა აქვს და იმ სივრცეს რაშიდაც ვიხარშები და ვსწავლობთ. და ადამიანს უყვარს ზედმეტად სურვილების რეალობად წარმოჩენა. ცოტა მეტად ტრაბახი, მაგრამ ეს შეგნებულად კი არაკეთებს მაგას. ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ტრაბახობს არ აყვეთ ამას, როგორც იმ კლდიაშვილის გემერი იძახის, ხო გახსოვთ ის რო ეპატიჟება სოლომონ მორბელაძის ერთ-ერთი პერსონაჟი, რო ეპატიჟება სტუმარს და ჩამოახია კალთა და ის არა და არა არ შემოა, არ მცალია რაღაცა, მადლობელი ვარ უხრეს და ცოლი გამოვიდა და რას? კაცო რა არის კალთა ჩამოახიე, რა საპირებდი რომ შემოსულიყო ეს ჩვენთან, ხო მოგვეჭრა თავი. რა ასლაპარაკობო, განჩვენიანი არ არისო, არ იცოდეს ჩვენი წესებიო. ხედავთ რა არის? ესე იგი, რეალობა არა გვაქვს, მაგრამ დაგვრჩა რეალობის ჯერარსული მიმართება. რაი მე გეპატიჟები, არ მაქვს, მაგრამ შენ არ შემოხვიდე, მაგრამ ჩვენ დარჩეთ ვირტუალურ რაღაც წარმოსახვით სივრცეში, როგორც სტუმარ მასპინძლები. ეს ნამდვილად ესეა ჩემოგაბიო. ამიტომ ხო იცოდა ერთმაც და მეორემაც, ნახე, ქალმა იქ ჩვენ გასაგებად რა თქმა უნდა, წერას შემოყავს ქალი ჩვენს კითხველის გასაგებად და რას აპირებ, კაცო, რას უშვებოდე, რა რო ჩამოახიე ჩოქის კალთა, ორი შეპატიჟებით, ასე ჩვენებურია როგორ შემოვა, ორი შეპატიჟებით, მაგარი ხვეწნამუდარა წავიდა და არჩი, არა, აგე არ მინდა პატივისცემა, ამ დროს სახში არაფერი არ აქვს. მჭადიც კი არა აქვს, რამე თუ მე შვილი მოვა სათო ხარიდან და რაც ქონდა, ყველა ისეც კატამწა იყო. ერთხელ გადავხედოთ რა მაგ ნაწარმოებებს, იცი? მე მაინც ურჩევ ყველა იმას, ვინც ფსევდო ევროპული იმას მიელტვის, ჩვენი ცნობიერება მიესადაგება ევროპულს, მითუმეტეს დღევანდელს, რომელიც იმდენად ზოოფილური ცნობიერების მატარებელია, მეტი რა შეიძლება. Ну, ახლა იცით, რომ ევროპას გეგმები აქვს უფრო და უფრო გააცხოველოს საზოგადოება ამ სიტყვის კარგი გაგებით. მათი ის არის ეგ. და უკვე ის მიდის რა, სექსის თავისუფლება ხო გამოაცხადეს. სექსში ხომ აღარ არსებობს ქალი ვინ არის, კაცი ვინ არის და უფრო მეტი, ლეგალიზაცია მიდის ინცესტისა და პედოფილიისა, რომელიც დღის წესრიგშია და წამოწიეს. ასევე მოხდება ზოოფილიის ლეგალიზება, ალბათ 50 და შეიძლება უფრო ახლოს. ვაიმ თაობას, ვინც ახლა იბადება. ვაიმაც, ვინც ახლა ახალგაზრდები ოჯახს შექმნიან. მათი შვილები როგორ იქნებიან? მაგრამ ჩვენც რო შემოვედით სამყაროში, ჩვენ დაგხვდა ის გნოსეოლოგიური წარმოდგენები, რომელიც უკვე მომზადებული იქნა და ჩვენ ჩაგვიჭედეს თავში. და ამით დავდივარ,
ნამდვილია ეს, ჭეშმარიტია. ყველა ქვეყანას თავისი მორალური და რელიგიური შეხედულებები ამოძრავებს. და აი ყველას აქვს თავისი წარმოდგენები იმ ადგილ მიწაზე, რომელსაც სამშობლოს უწოდებენ. ამიტომ ეს ხომ შეფარდებითია, ჩვენ კი მდგომარეობით მოვდივართ. ამიტომ გადაფასება ხდება ამისი, ამ შენიმით უნდა წაიკითხო სამყარო, სოციუმი, სამყაროში იგულისხმება როგორც მეტაფიზიკური, ასევე კოსმოლოგიური, ასევე მორალური და სოციოლოგიური. ან ეს ჩვენი ძალებით შეგვიძლია წავიკითხოთ ჩვენ წინ გადაშლილი ციონის მეშვეობით, რომელიც ობიექტური სამყაროა, ან კიდე ამ სამყაროზე ვინც იმუშავა მით ჩვენამდე დაგხვდა, იმის წიგნები ვიკითხოთ. სამი კატეგორიის ხალხია შემეცნებაში. ერთი, მომზადებული, ჩვენ რო დაგხვდა სამყაროზე ინტერპრეტაციები, ამას ჩაგვიტენენ თავში. მეორე, ესე იგი, ეძებენ უფრო გამოსავალ საკიდან და მესამენი, საერთოდ ისინი თვითონ კითხულობენ, ამას არავის არ ენდობიან. ასეთი ადამიანები უმცირესობაში არიან მესამე კატეგორია. რომელიც არავის არ ენდობა და სოციუმს თვითონ კითხულობს თავისი შესაძლებლობები და ფიქრობს და მიდის. გადაყარა ყველაფერი გვერდზე. როდესაც პლატონი ანტიკურ სამყაროში შემოვიდა ფილოსოფიურ სივრცეში, იგი ფილოსოფოსი იყო და მანამდე მას წინ უსწრებდა მილეტის სკოლა თალესიდან მოყოლებული, ეს მე-4 საუკუნეა, ძველი წელთაღრიცხვით კლასიკური პერიოდი საბერძნეთია, მე-4 საუკუნე, ეს არის რენესანსი. ყველა საუკუნე, ყველა ეპოქას თავისი რენესანსი აქვს, პიკი და მერე დაქვეითება. მერე ამ დაქვეითებული ადამიანები წარსულში იმ რენესანსულ იმებს იღებენ კატეგორიებს და მაგითი ცხოვრობენ, როგორც საქართველოს დღეს წორდება დავით აღმაშენებელი, წარმოდგენები ესე აქვთ, თამარ მეფე და რუსთაველი. თუმცა გაუშედეგოთ, გარკვეული გაგებით საქართველოს ისტორიაში განვითარების მწვერვალი მე-11 მე-12 საუკუნეებია. და ყოველთვის სამაგალითოდ ეკმოაქ სამხედრო თვალსაზრისით, შემეცნების თვალსაზრისით, საეკლესიო რეფორმების ლუის ურბნისის კრება მოხდა. რა მოხდა? დავით აღმაშენებელი ისეთივე რელიგიის წარმომადგენელი, როგორც დღეს არის პატიოსანი ადამიანები ვითომ მათ. დავით აღმაშენებელი არც რეფორმაციას იცნობდა, არც ბიბლიას იცნობდა. საერთოდ მან უპატიოსნო მღვდლები გამოყარა და პატიოსანი მღვდლები შეყარა ორთოდოქსიაში. ჩვენი პრობლემა სწორედ მაქსიმუსში ორთოდოქსიული თეოლოგიის არის პრობლემა. ეს უნდა მოითხაროს. ეს ორთოდოქსია არის გადასაგდები. აქამდე არავინ არ მივიდა საქართველოს ისტორიაში არცეთი ინტელექტუალი. ესე იგი, დავით აღმაშენებელმა მოახდინა საეკლესიო კრების მოწევა და დაქვემდებარება საეკლესიო თავგაცული მღვდლებისა მის ნების ქვეშ. ეს იყო მეტი კი არაფერი. ჩვენ კიდე ვიძახით მეტაფიზიკური წარმოდგენები, რომელიც ბიბლიას მეტაფიზიკა არის, ესე იგი ქრისტე მოდის იქითა ქვეყნიდან შემოვიდა და აკავშირებს ამ ქვეყანას მეტაფიზიკა, ფიზიკას მეტაფიზიკასთან. ესე იგი ფიზიკა ხილული სამყარო შემდგომ მეტა იქითა მხარე, ესე იგი. დამაკავშირებელი მხოლოდ არის იესო ქრისტე. და ახლა წარმოვიდგინეთ მე-12 საუკუნის საქართველოს ეს გაგება ქონდათ? უბრალოდ თავგაცული მღვდლებმა აიღეს ძალაუფლება ხელში და უნდათ მთლიანად დაექვემდებარებინათ საერო სამეფო გვარი. ხო იყო კათოლიკური სივრცე რასაკეთებდა? აბსოლუტურად ეგენი დიქტატს უკეთებდა ყველა ქვეყანას, ვინც დაენიშნათ, როგორ დაენიშნათ, როცა მას კათოლიკურ ცენტრს რომიდან თავისი ფილიალები ქონდა გახსნილი მთელი იმპერია, რომის იმპერიის ყოფილი რომის იმპერიის ტერიტორიაზე წარმოქმნილ აი ამ სახელმწიფოებზე. დღესაც ეგრეა. რომი, ვატიკანი, ეს არის კათოლიკური რელიგიური სამყაროს ცენტრი. როგორც საბჭოთა კავშირში ცენტრი მოსკოვი იყო და წარმოადგენდა მას ყავდა ყველგან გაბნეული არა მარტო საბჭოთა ტერიტორიაზე, არამედ აღმოსავლურ ევროპას, სამხრეთ ამერიკა, აფრიკა და ასე შემდეგ. ის ავრცელებდა თავის იდეოლოგიას ყველგან და თავის წარმოადგენლები ყავდა დედამიწის ყველა კუთხეში. საელჩოები გარკვეული გაგებით აგენტურა არის. აგენტურა არის თავისი ღირებულებებისა და თავისი შეხედულების გამავრცელებელი იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ეს წარმომადგენლობა იმყოფება. შესაბამისად, როგორ ფიქრობთ ეხლა, თუ კათოლიკურ სივრცეში იყო ორთოდოქსია რო გამოვიდა და გამოეყო მაგას 1054 წელს, აღმოსავლეთი რომის იმპერია რო გაიყო, ეკლესიაც უნდა გაყოფილიყო. გაიყო რა. ესე იგი, ეკლესიას წინ უსწრებდა სახელმწიფო სეკულარული იმპერიის გაყოფა. 350 წელს ახალი წელთაღრიცხვით გაიყო რომის იმპერია ორ ნაწილად, აღმოსავლეთი და დასავლეთი. ამათ შორის იყო მთელი ამბები. შესაბამისად, რელიგიურ ამბავში გაყოფა მოხდა მე-11 საუკუნეში, 1054 წელს. და ეს გაყოფა დაასრულდა იმით, რომ მთელი კეისრის სამეფო და ასევე ღვთის სამეფო მაგათი გაგებით, ესე იგი, დაიქვემდებარა აღმოსავლეთმა სივრცემ და როგორც შეიძლება იყო გაყოფილი სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით და რელიგიით ეკუთვნოდა დასავლეთს. მე გაუცებული ვარ, რატომ მოხდა ეს მე-11 საუკუნეში, როცა ძალაუფლება სეკულარული გაიყო 2-მე-4 საუკუნეში. ესეც უცნაურია, მაგრამ მაინც გაიყო ეს
და მე-11 საუკუნეში რელიგიური გაყოფაც მოხდა ძალოფლებისა. აღმოსავლეთ სივრცეში გაბატონდა ორთოდოქსია, ბიზანტია იყო აღმოსავლეთი იმპერიის დედაქალაქი იმჟამინდელი, კონსტანტინოპოლი, რომი კონსტანტინოპოლი და მერე მესამე რომი მოსკოვი. ხო მერე იყო ესეთი. ამათავი წდებოდ რომ ეს ყველაფერი იერუსალიმიდან იწყება. და მე-11 საუკუნე 1054 წელი ეს ძალიან ძლიერი თარიღია, რომელმაც უნდა იცოდეს ყველამ, ხო? აქედან ბიზანტიამ იმპერიამ მთელი აღმოსავლეთში და დიქტას უკეთებდა ყველას. არსებობა აქედან გააგრძელა მან 400 წელი მეტი არა. 1453 წელს, ცოტა უფრო ნაკლები, იმიტომ რომ მე-11 საუკუნეა და ის მე-15 საუკუნის 50-იანი წლები, აი რელიგიური დამოუკიდებლობითა და პოლიტიკური დამოუკიდებლობით აგრძელებდა აღმოსავლური ქვეყნების თავის იმპერიის ქვეშ მოქცევას. და ასე აპირებდა საქართველოსაც. საქართველო მოგეხსენებათ, როდესაც ბიზანტიის იმპერია არსებობდა მეზობლად, დღევანდელი თურქეთის ტერიტორია, დღევანდელი თურქეთის ტერიტორია. თურქები მათ ტერიტორიაზე ფეხს იკიდებენ 1071 წლიდან. ესე იგი, როგორც კი გაიყო ეს, დააკვირდით, 1054 წელს ეკლესია გაიყო და 1071 წელს 17 წლის მერე თურქები შუა აზიიდან პირველად დგამენ ფეხს ბიზანტიის ამჟამინდელი თურქეთის ტერიტორიაზე, ომს უგებენ კეისარს. დაამარცხეს ბიზანტიის კეისარი მათ. აი თურქების ზეობა იწყება. ეს ის თურქეთია, თურქმენული ტომები, რომლებიც დღევანდელი სადღაც თურქმენეთია შუა აზიაში და საქართველოს გადათელ გადმოთელეს თურქებმა, რაგზის და ლაშქორა. ხო შემოდიოდნენ, გადიოდნენ და ბოლოს ისე გათავხედნენ, რომ მთელი მაგ ცირი აზიის ტერიტორიაზე გაბატონება იწყეს და არც თუ უსაფუძვლოდ. ესენი მომთაბარე ტომი იყო. 1071 წელს ბიზანტიაში შესულმა თურქებმა მიწასთან გაასწორეს გარკვეული რეგიონი და შემდგომ ამისა 300 წლის მერე არც იყო გასული, ხო, ეს მე-11 საუკუნეა, კონსტანტინოპოლამდე ჩავიდა და დაამხეს. 1453 წელს ბიზანტიის დედაქალაქი აღებული იქნა კონსტანტინოპოლი და გადაიქცა სტამბულად. ეს მოხდა მე-15 საუკუნეში, 1453 წელი. ესე ისეთი თარიღებია, მე არასდროს არ მომწყდება ეს თარიღები. ხო არ მოვიდი კონსპექტი თქვენთან. თავში მაქვს ეს ციფრები და არც მომიწყდება ესეთი ძირითადი თარიღების დავიწყება არ არის სწორი. გავიწყდება რომელიღაცა იაკინთელისაშვილის დაბადების თარიღი, რაიშმაკათმე და არმენ ლორიასი და რომელიმე თუნდაც ილია ჭავჭავაძეს. მახსოვს, მაგრამ მაინც არაფერს არ წარმოადგენს ეს რომ დავიწყოთ. და ეს ბიზანტიის იმპერიის აღებამ თურქეთის მე ძალიან საგონებელში ჩააგდო და ჩვენთან საშინელი აგრესიული მტერი გაბატონდა დასავლეთი საქართველოს მხრიდან. ეს მოხდა 1402. მაგის მე საქართველოს აღარ არსებობს. სულ განადგურებაში ვართ. ხლა რაც შეეხება ზეობას, ეს არის მე-11 მე-12 საუკუნეები ჯერ კიდე არაბობა არის საქართველოსში 400 წელი, 17 საუკუნიდან ვიდრე აი მე-12 საუკუნემდე 400 წელი არის არაბობა. თბილისი აღებული არაბების მიერ და აი ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა, სოფლიო პოლიტიკურმა გარკვეულმა მოვლენებმა განსაზღვრა საქართველოს პოლიტიკურ თანხედრო ცხოვრებაც და გავიდა მადედან მუსულმანები, რათა დადგომოდნენ მხარში და რელიგიური ხასიათის ბრძოლა იყო. ამით ისარგებლა დავით აღმაშენებელმა თბილისი აიღო. ეს იყო ღმერთის მიერ დაშვებული მოვლენა, არა დავითის ნიჭი და რაღაცა. უბრალოდ ელემენტარული ტვინიკი გაქვს, როდის დაესხა მტერს და როდის არა. ამდენი ნიჭი კი ქონდა ამ კაცს. მაგრამ ის რაც რელიგიური მეებში დღეს რო ტრაბახობენ და დავით აღმაშენმა რუის ურბნისის კრება მოიწვია და ეხლაც მოიწვია რუის ურბნისის კრებისაც მიმიფურთხებია და დღევანდელი სინოდის კრებისაც. თლიანად აქვეყნიდან ასალაგმი არის მართლმადიდებლური სიყურვე და სიბნელე, რომელიც აბანელებს ხალხს და თავად თავგასული მღვდლები უსაქმურები. მაგას მირჩევნია მენახირემ წყემსი, რომელიც რაღაცა საქონელს უვლის, რომ გვაჭამოს მერე, ვიდრე ეს ვიგინდარები არიან. ესენი წველავენ მრევლს თავიდან ბოლომდე, რომლებიც არაფერს არ გვადგება ჩვენ. ამიტომ არავინ არ მოსულა საქართველოს ისტორიაში პოლიტიკური ლიდერი ან რელიგიური, რომ ეთქვა, ეს ყიამყრალური რელიგია საქართველოს მოსახლეობას გამანადგურებელია. ბიზანტიასაც ეგმოვით. ბიზანტიამ ხო გააკეთა? სანამ უყურა ღმერთმა ესე იგი მე-4 საუკუნიდან ვიდრე მე-11 საუკუნემდე, უყურა როგორ მახინჯდებოდა თითქმის 1000 წელი ქრისტიანული სახე. და ბიზანტია პირისაგან მიწისან ალაგმა შემოუსია თურქმენული ტომები. შეიძლება ღმერთთან იყოს ქვეყანა და ის გაქრეს. ეგეთ რამე არ არსებობს. როგორ შეიძლება კაცო და გააბატონო იმ ადგილზე მუსულმანობა? აი ამ მოვლენებს მხოლოდ ბიბლიური ისტორიული მოვლენების პარალელებით მოძებნით თუ ახსნით.
აი რატომ ვკითხულობ მე აი ისტორიულ ბიბლიური მეფესა, მეფეთა წიგნები, რო უყალიბდება სახელმწიფო, სახელმწიფო საქართველო კი არ არის, სახელმწიფო ჩემთვის არის ღმერთი რო აყალიბებს, უკვე ნოედან მოყოლებული და ერთ-ერთი ოჯახიდან სახელმწიფო რო იქნება და ისრაელი. აი ჩემთვის ის არის პარადიგმა. ხო, ეს არის ეტალონი და მაგას უნდა მოვარგო ჩემი სახელმწიფო, როცა შენებას ვიწყებ. ასევე ღმერთთან ურთიერთობაში მე ჩემი კი არ ვეძებ ღმერთს. როგორი ურთიერთობა ქონდა ადამს, როგორი უთა აბელს და ამას მოყვები და იმაზე ვაგებ. ესეც პირადი ინდივიდუალურად ჩემი სამაგალითო მისაბაძი არის ეგ ხალხი, როგორ მიბაძოთ მას, როგორც ინდივიდუალურად, ასე სახელმწიფო დონეზე. სახელმწიფოც მაშინ ემსგავსება სახელმწიფოს, როცა იგი ღმერთს უახლოვდება და არ შორდება. სამწუხაროდ სოფლიოში დღეს სახელმწიფოები ღმერთს შორდება. ამიტომ დააკვირდეთ რა ხდება. შეიძლება ინცესტის ლეგალიზირება, კაცო. რა ვიცი, ეს რა უბედურება არის? პედოფილიის ლეგალირება, ჰომოსექსუალიზმის ლეგალიზაცია. აი ეს შეიძლება? რაზე სწორდება ევროპა, ამერიკა, საქართველო? რაზე სწორდებით რაზე? ამის შემხედროდ რა თქმა უნდა ისე დაიმყარა საქართველოს მატერიალურმა რელიგიამ პოზიციები, ვის შემხედროდ? ევროპა, ამერიკის შემხედროდ და ვერ გაურკვევიათ რომ ევროპა, ამერიკამ დაშორდა იმ საწყისებს, რომელი საწყისები ჩვენ არასოდეს არ გონია საქართველოს ისტორიაში. მათ საწყისები მაინც ჰქონდათ. ქრისტიანულ პრინციპებზე იდგა და ასე მოდიოდა ევროპა და მოვიდა ამ დარვინიზმში, ნეოდარვინიზმში და უკვე ადამიანი როგორც ცხოველი ისე წარმოგვიდგინა. თუ ცხოველებშიდაც აღარ არის უკვე. ცხოველებსაც გავასწარით. ესე დღეს დღევანდელი ჰუმანიტარული ფილოსოფიით ადამიანი ცხოველია. ესე იგი რა თქმა უნდა სიცოცხლის მატარებელია, მაგრამ ნორმებს და საზეპიროებს არ ექვემდებარება. რაც მოგეპრიანება ის გააკეთე. ვარი არ უთხრა არაფერს სიამონებას რაც მოვა. არანაირად და პირველი სიამონება არის ხორცის ტყაბობა არის ცხოველისთვის, ხო? ჭამა, სმა, სექსი. გამრავლებასაც ღვთაებრივი დანიშნულება კი არა, გამრავლებას ენიჭება ის დანიშნულება რაც ცხოველებში. იქ ინდივიდები არ არიან. აი ამ სავალალო მდგომარეობაში ვიყოფებით მსოფლიო და ეს არის ერთგვარი აი წინასახეები იმისა, რაც წინელოდება კაცობრიობას აპოკალიფსში რეჩარდი საწერული. ასე რომ ნუ რამე ნუ ელოდებით უკეთესობა. თუ ელოდებით თქვენ საქმე შავათარი. აი ისევე პოლიტიკურ სივრცეში 2011 წელს ბევრჯერ განვაცხადე ჩანაწერები არის რომ ივანიშვილით პრობლემა არ გადაიჭრება. მოიყვანთ ამას? უფრო ვარეს დღეს ჩავარდება საქართველოს მეთქი. და არ არის ვარეს დღეში. სააკაშვილი კი არ არის პრობლემა და ივანიშვილი. პრობლემა სხვაგან არის. ამიტომ არიქა და გადავაგდეთ, შევარნაძე რო გადააგდეს, დაჯინენ ტელევიზორზე, ეხლა მშვიდად ყველავი ვიბრუნდეთ და გავიმარჯვეთ. მეცინებოდა მაშინ დედა გეტირებათ ამის მერე მეთქი, დედა ეტირათ კიდე. თვითონ დაადასტურა ხო, ხო გამოვარდა და ახლა მიშას გადაგდება და გინება დაიწყეს. ბიძინაზე ხო ამის, რა ვიცი, ჩოგბჯენში შეხვდა ყველა. რა ამბავი იყო. და ვიძახთი, არა, ესეც ვარეს იქნება. და არ არის ვარესი. საერთოდ ვიძახი ვარ, თუ ინდივიდები რო რაღაცა გაძვრები გამოძვრებ, მე ვლაპარაკობ საერთო სახელმწიფოს კრიზისი. სახელმწიფო როგორც სუბიექტი კრიზისზე გრძელდება. თორე ინდივიდები ამგრევებში გააღწევენ თავს, ზოგისთვის კარგი იყო ეგ ამბები, გაიცა, გაითესა. მაგალითად, ჩვენთვის კოლაფსი კი იყო დავითესე მანდედან, მაგრამ საქართველოს როგორც სახელმწიფოთვის ის კარგი იყო? რა თქმა უნდა, არა. ინდივიდებისთვის, ვინც ამაზე ფიქრობს, ღმერთო, კარგი იყო. გამოვახცე და წამოვიდე მაგ დეგენერატ ქვეყნისაგან. ხლა უყურე ჯერ კომუნიზმის აშენებას, მე ახლა კრეტინ სააკაშვილი რას ამიშენებს? კრეტინი გიორგი შევარდნაძე მონათლულ და მე ეს მისი დანატოვარი რაღაცა ნაბიჭურები ამ კომკავშირლებით რო შეყარა ისა და მე ამ დეფექტიანი მღვდლებიც დაამატეთ. აი ისედაც პრობლემა აქვს სოფლიოში და ეხლა კიდე პერიფერიული პრობლემები მინდა ამ საქართველოში, გლობუსზე პერიფერია საქართველო. აი ამან განაპირობა ჩემი მანდედან წამოსვლა და მე გამომყვნენ. ჩემი წამოსვლა რამ განაპირობა? ბევრჯერ აგიხსენეთ თუ გინდა. და ვინც წამოვიდა იმით რომ მარტო საწავიდეთ ერთად გავაკეთოთ და გარკვეულ საზღურებზე ვის როგორც უნდა მე დავშორდეთ. შესრულდა ეგა. და არავით არის სექტის შესაქმნელად მე ამერიკაში, კანადაში არ ჩამოსულვარ. სექტას თბილისში დაჩევქონეთ. არაფერი პრობლემა არ არის ეგა. ვერც ვერ ამერ დაგვიშლი და დღეს მათ სექტებიც არის ქვეყანამანდა. გულაობენ სექტის ლიდერები, დროს ატარებენ და გამოათაყვანეს მოსახლეობა. სექტის შესაქმნელად შეიძლება ამერიკაში ჩავიდა, კანადაში. ყველაზე კაი პირობა საქართველო. ამიტომ არც სექტა მიდა, არაფერი არ მიდა. ელემენტარულად რა უნდა ადამიანს? ელემენტარულად იმ სახელმწიფოში შეხვიდე, სადაც ცოტა შენი უფლებებია დაცული. მე მეტი არაფერი არ მინდა. და უყურე ახლა საქართველოს ჯიკაობას, ჭიდაობას, ერთი რეგვენი, მეორე რეგვენით რო და თან კიდე უბან-უბან და სახ-სახ ჩამოგვირიგეს წვეროსანი დეფექტიანი ხალხი. და ამათ საქმის გარჩევებს უსმინოთ. აი რაღაცა პოლიტიკურ გარჩევებს უსმინოთ და ცხოვრება კიდე მიერიხინება თავისით და რამდენი იხოცება.
რატო რანაირად ხო? მერც მადლობა რომ თითოეულ ინდივიდს გაუნათარ თავი და ვის რა უნდა საერთოდ გადავიდეთ ინდივიდუალურ ცხოვრებაზე. სახელმწიფო ცხოვრებას აზრი აღარ აქვს. დასავლეთშიც კი. გადადეთ ინდივიდუალურ ცხოვრებას. რა სახელმწიფო რის ამ რას გიკეთებს ან ამერიკაში სახელმწიფო? ადამიანი ახაც გადაგდებულია, ყველგან გადაგდებულია. წავიდა ეგ დრო ხალხო ბიბლია ამას ადასტურებს. აი რატომ არის ჩემთვის მისაღები? ახლა ძალიან რეალურია ბიბლიური წარმოდგენებით ცხოვრება დედამიწაზე. რა დრო გავა? ყველგან პრობლემა იქნება. დავამტკიცებ რატომ? და აი ისე არ არის რა, დაუფიქლებად რაღაცა თქვა და მე ბოდიშები და იაკობისავით თქვა რაღაცა და მე ის ბოდიშები და მონა ოღონდ რო შეეხო. მასეთი ხალხი ჩემთვის არის მათხოვრები. ხო, ანუ რო დაიწყო ცავამაც რო დაიწყო წაჯეკ უკუჯეკობა და ვერ გაიგებ რასაწვევა, რა იბოდიალა. რა იბოდიალა 2 საათი. ანუ ეს 2 საათი შეიძლება კაცი ქრისტიანობდე და ქრისტეს ხმა არ მოიღო. რა იყო ეს ქურდი იჯდა მანდა? და თავიდან ბოლომდე გაკრიჭა გვარამიამ. აი გვარამიამაც როგორ დაიჩოქა არსებული წყობის მიმართ. საერთოდ ეს აღარ არის აგრესიული. თავარი არხი ძმაუსა გინდა იარსებოს? მაშინ ცირა დააყენე. და რაც რუსთავი ორი დატო ამ კაცმა, დაყენებული გვარამიას გადაცემები მაქვს მოსმენილი. აი მაგარი ოყნები გაუკეთეს ამ კაცს. წნა არაც საუბრობს. მერე დაკოდა ყველა ვინც მივიდა. აი ეს პეტრე ცავა დაკოდა ამ კაცმა. კითხები ისეთ იყოს უთავს იმართლებდა ისა. და ამ ინტერვიუთ ძალიან დიდი ქულები მოაგროვა თავრობისა და ეკლესიის იმაში ამ გვარამიამ. ესე უსმეს ჯოგი? ასე რომ მაქსიმცეში აი ეს ხალხი პეტრე ცავა, პეტრე კი არა, შალიკო ცავა არის ეს არა, პეტრე ცავა, რა პეტრე, რის პეტრე? ეს არის ტოლუ, ტოლუზე ტოლუ. ბიბლიიდან არაფერი მაგალითები არ გაუკეთებია. რა ქრისტიანი შენახარ, თან რო დადის ამ კაბით კიდე, შინები აყარეს, მაგრამ ეპოწოლიკა ქუდითა და შავი კაბით ისევ დადის. ვის აჯანდება თუნდა ეგა? ვერ განათა ამის ტვინი. ამიტომ არის მე-12 საუკუნეს როგ ვახვევენ თავზე და თავით აღმაშენებელმა რეფორმები გააკეთა. რეფორმა არ გაუკეთებია. პატიოსანი მღვდლები შეყარა, უპატიოსინე გამოყარა. და ვერც კი გაიგო რომ არ არსებობს სიტყვა პატიოსანი ქრისტიანულის თანახმად. არავინ არ არის მართალი, არავინ არ არის პატიოსანი ესე იგი. ყველა ცოდვილი არის. ცოდვილი ბუნების კაცი ნებისმიერ დროს, როცა ამის საშუალება ექნება, ამუშავდება ცოდვა. საჭირო ამისი პირობები. რა პატიოსნება, რა წმენდის წლები ებსბოდავ. მთელი კომუნისტური ისტორია ეს ხო წმენდის ისტორია. წმენდა, ჩისტკა რომ მიდიოდა. ესე ჩაატარა ეს სტალინმა, ჩაატარა ხრუშოვმა, ჩაატარა ბრეჟნევმა. ჩაატარა მერე ბრეჟნევის მერე რომ მოკვდა, ვინც მოვიდა ჩერნეკოვის რომ მიეწყო, ისინიც ატარებდნენ. ეს წმენდის წლები იყო. ეძებდნენ პატიოსან ხალხს. გარკვეული პერიოდი შემოვიდოდა, მე მოჯდებოდნენ, გადავიდოდა უპატიოსნებას. შემდგომი კაცი ისე აპირებდა ამის გაწმენდას. ესე იგი იდეა აქვს პრობლემა. ხო და როცა იდეა დამპალი არის, შენ გინდა პატიოსანი მიდმინდა გე? მე სიტყვა პატიოსნები ეს ძალიან ისეთი შეფარდებითი ცნება. დღესა ვარ პატიოსანი, ხვალ შეიძლება არ ვიყო. მე გააღლეთელ გარემოში პატიოსანი ვიქნები. აი რომ მივალ ბანკთან და ჩამამბარე მე ყველაფერს, ცდუნება არ იქნება? ცოდვილი ბუნება მეუნება არ არსებობს, ცოდვნება არ იყოს. არ არსებობს ეგ არა. რო ყველანაირი საშუალო, აი ცოდვის გამო ვართ ასეთი, ხო? რა პირობა არ მისცა გახსოვთ რუსთაველის პოემაში ფატმა ხანუმის ქმარმა, როცა იგი ასე თუ ისე ინახავდა, მალავდა ნესტან დარეჯანს და რო ნახეს ეს რა როგორ, როცა მიდიოდა მეფესთან უთხრა, არ წამოგცდეს ეგაო. და ალევინეს და აჭიკჭიკდა ეს კაცი, ხო? და ყველანაირად ესე იგი იბჟუტურა. რითაც უბედურება დაატეხა იმას და იქიდან მერე მოგზენებად ქაჯი აღმოჩნდა ეგა. ესე იგი ეს ფსიქოლოგიურად სწორი არის. ადამიანს არ შეუძლია არათუ რაღაც ისეთი იმის ჩადა, აი საიდუმლოც რო იცის რაღაცა სიყვარულით პირობის სიტყვის დაცვის უნარიც არ შეუძლია ადამიანს ღმერთის გარეშე. ერთ შემთხვევაში ეს ხარ, მეორე შემთხვევაში სხვა. განაპირობებს, ახლა რო პირობას გაძლევ მე შენ, ეს გამოწეული არის იმ გარემოთ, რომელსაც ვიმყოფები. გარემოს რო გამოიცვლი, სხვანაირად მუშაობს ჩემი ტვინი. ამიტომ ღმერთის გარეშე ადამიანს შეუძლია თქვას რომ პატიოსანი ვარ. და ღმერთი რომელი? იდეა ღმერთი კი არა, პიროვნება ღმერთი. დღეს საქართველოსი იდეა ღმერთია, ესე იგი აზრია ღმერთზე და არა რეალობა. აზრი კიდე დღეს ესე ხარ, ხვალ ისე ხარ. ესე იგი ქრისტიანობა იდეური თვალსაზრისით არის საქართველოსი და არა პიროვნული თვალსაზრისით. საქართველოს ტერიტორია, არა მარტო საქართველოს ტერიტორია, ახლა საქართველოს ვიხილავთ, ღმერთი უკვე ევროპაში იდეური თვალსაზრისით არის ქრისტიანობა და არა კიდე ვიმეორე პიროვნული თვალსაზრისით. რომ პიროვნებას როცა იცნობ, სულ სხვა რამეა. ხა იდეა პრეზიდენტისა და პიროვნება პრეზიდენტი. ყველამ შეიძლება იდეა სტალინს შეაგინოს, მაგრამ როცა პიროვნებასთან წარდგები, ყველა უკან უძრებოდა. ესე ადვილი არ არის. ამიტომ საქართველოსი ღმერთის შესახებ იდეა არის გაბატონებული. იმიტომ არის რომ ფეხებზე კიდე არის აზრი ესე. აზრი კიდე შენიდან მოდის. არ იცნობ.
ვიზედაც ლაპარაკობ, იმას არ იცნობ. არც იცნობ და არც გაქვს იმის წარმოდგენა, რომ ეს რეალობა არის. შესაბამისად, როგორ გექნება შიში? ღვთის მოშიშობა. გამორიცხოთ ეგა. და აღარი ინტერვიუში ხა აქცენტებში ჯერ შევარცხვინე კაცი, და უჯდებია გვარამიას. ვერ გავიგე ვინ ხარ, პოლიტიკური მოღვაწე ხარ და იმის მაგვირად რომ ეს კაცი ქრისტეს აზიარო. ბერეკით სუ ნამუსია. ახა და თავიდან ბოლომდე გვაჩვენა რა ტლუ და დებილი არის ეს პეტრე ცავა. ამის ფონზე ნიკო ნიკა გვარამია უკეთესი ადამიანი გამოჩნდა. საუბარშიც, ლოგიკაშიც, მთელი რაღაცეებში. ეს იყო ტლუ. არანაირი უპირატესობა არ იყო ამ კაცისა რომ ეს ქრისტიანია რა. აღმატებული ცნობიერებით ყველაფრით რო წასულიყო და წავიდა ეგა გვარამია ჩაფიქრებულიყო და დაეწყო ძებნა აი რაც დატოვა მან გამორიცხეთ ფორმით იყო ის დაკავშირებული რელიგიასთან და საუბრით იყო რაღაცა ქურდი პოლიტიკური ქურდი პოლიტიკური ცნობიერების მატარებელი შეიძლება 2 საათი კაცი ლაპარაკობდეს არაფერს ბიბლიიდან არ იღებდეს თან კიდე ინტერვიუსთან დაჭექი კაცთან რომელიც არაფერს არ იცის ბიბლიიდან ესე იგი მოგიყვანა და შენ ელაპარაკები მას მის მინდორზე. და გამოჩნდა დებილი. აი ესეთი მდგომარეობაა საქართველოში და რუის ურბნისის კრება ჩაატარა და საჭირო არის საქართველოში რუის ურბნისის კრება. რუის ურბნისი არა კიდე ავჭალისა და ზაგესის კრება კიდე. საერთოდ სიტყვა ასე დაახვიეთ მღვდლებო მანდეტთან და გადაკეთეს ეგ შენობები, ჩამოერთვას ყველა ეგ შენობა, ხალხმა ამოისუნთქოს. მაინც უკვამა მიდის ყველაფერი და სუმთლად დავიქცევით. ჯერჯერობით ერი არ გამოფხიზლებულა. ამიტომ ქართულ სივრცეში ძალიან ბევრს უჭირს რომ რეალურობა წარმოაჩინოს. ყოველთვის ჯერჯერობით ლაპარაკობს ადამიანი. არ არის და უნდა იყოს სურვილები. ქართული ცნობიერებას ეგ ახასიათებს. წარსულით აზროვნება და ჯერჯერობით. აწმყოში ცხოველები არიან. წარსულით რელიგიას ბჟუტურობს, მომავლითაც რელიგია ბჟუტურობს. აი გაბწყინდება საქართველო. გაბწყინებული იყო და გაბწყინდება. ეხლა რომ ნაგავში ზიხარ ჩვენ ახლა ვცხოვრობთ. მე არ მინდა იქ გაბწყინებული რო იყო და რო გაბწყინდება. მე არც გაბწყინებულში ვიყავი და არც რო გაბწყინდება ამათი გაგებით იქ არ ვიქნები. ამათი გაგებით მტერს ამათი გაბწყინებული საქართველოში რა ეშმაკი მინდა. ამიტომ რეფორმაცია არ გულისხმობს ადამიანების გადაადგილებას ერთი საფეხურიდან მეორეზე. რეფორმაცია არის ძირეული თეოლოგიური რეფორმაცია. რაც გაკეთდა დასავლეთში და იმ დეფექტიანმა ბრეგვაძემ რაღაცა კონსპექტი რო წამიკითხა ხა ეს გაგებაში არ არის, ან თავში არ მოხდება პამიდორი. გონი ახლა მორწმუნია. ასეთი მორწმუნე ჟონჯოლები ვიტყრაა სოფლიოში. ძირეული თვისებებია საჭირო და აი ძირეულს რო ჩაწვდები, მღდელი აღარ იქნები. ესე არ არის. ძირშივე ამ მოსათხრელი არის მართლმადებლობა. მთელი ისტორიის მანძილზე ამას არაფერი კარგი არ მოუტანია საქართველოს. ტერიტორიაც ვერ გავაფართოვებთ. მაშინ როდესაც არა ქრისტიანულმა ერებმა თურქმებმა და აი და რამხელა ტერიტორია ჩაიგდეს ხელში. მოტეხეს ბიზანტია ბერძნების ასიმილაცია მოხდა, გადაუარეს ბერძნენ ქალებს იმას და წაწავიდა ეს ბერძენი. ვერ გაიგებს საბერძნეთი თურქეთისგან ვერ განასხვავებთ. გარეგნობით ერთმანეთს უკანან. იმიტომ რომ ძალიან დიდი გავლენის ქვეშ იყო საბერძნეთი დიდხანს ოსმალთა იმპერიაში. გადაუარა, გადმოუარა და ისე დაშორებულია ძველ საბერძნეთის გარეგნობასაც იმასაც თქვენი მოწონებული. და ტყილ ესენი წაბახობენ ძველ ბერძნულ რაღაცეებზე. ისე როგორც ჩვენც ისე გადაგვიარ გადმოგვიარეს კაცშული ვერ გაიგებს ვინ ქართველია და ვინ თათარი. ენა გვაქვს უბრალოდ ისა და ბევრს ნუ მკლიკინებთ ქართველები ვართ და ყველაზე მეტად ის ყვირის ვისაც აღმოუჩენ მე შენ ქართველი კი არა თათარი ხარ კაცო გადაკეთებული გვარით და გვიმტკიცებს ქართველობას. ანუ ეს ცავაც და ეს ხალხი და ეს ბარახლო ხალხი რომლებიც ახლა დაიწყო ტლიკინი ჭორიკანა კაცივით კაც თუ ფაქტები რა ფაქტი და დიახა და თან კიდე კაც ამხელ ჰომოსექსუალისტურ რაღაცა შეწყნარებაში და რაღაცა მიმტევებლობაში პატრიარქზია ლაპარაკი და ამ დროს უჩოქავ და უჩოქა იქა რომ მოვისმინე რაღაც დაუჩოქე იმას არ მისმის ეგ რა არის და სადმედი ხარ მოსანანიებლად რომელიღაცა სთხოვე რომ წავალ და მოსანანიებლად რომელიღაცა თის სოფელში ეკლესიაში ეს ვერ არის დაალაგებული ეს აღიარებს მართლმადებლობას და მიუღებელი ამისთვის იქ ხალხი რომელიც აფერხებს ამის იერარქიაში წინსვლას და მართლმადებლობა ყიამყარალური რელიგიაა ამ თავკომბალას როდის შეესმინება მართლმადებლობაში რატო შეხვეტი უსაქმური ხარ და იმიტომ წურბელა ხარ და იმიტომ ადვილი ცხოვრება არის ეგა და იმიტომ რევიზია მანდ არ არის. შიგ კიდე იმიტომ დაერივნენ ერთმანეთს რომ ყველას უნდა რაღაცა განთამყაყე რაღაცა მოკდა კაცი დიაკონად. უნდა მღვდლობა, მღვდელს უნდა ეპარქია, ეპარქიას კათოლიკობა, კათოლიკოსებს უწმინდესობა. ეს უნდა თეგა. რას ლაპარაკობთ? და ბრძოლა ძალაუფლებისთვის არ მიდის?
ძალაუფლებისთვის ბრძოლაა, ხო? მამოძრავებელი ბირთვი ყველა ვიგინდა რა, უხთო ადამიანს რაც კარგად ამოქეკა, მას მერეც რა ნიჩემ განაცხადა, ღმერთი მოკვდა. მაშინ თუ ღმერთი მოკვდა, მე ვარ ღმერთი და ღმერთებმა ბრძოლა დაიწყეს ერთმანეთში. ეს არის ძალაუფლებისთვის ხელში ჩასაგდები ბრძოლა. ამის მოწმე ვართ 200 წელი. და რას ყველა პარაკება, ესე გამომივიდა ჯვარს რო დაიკიდებს, კაცი, იმიტომ კი არ არის ქრისტიანი. რათმე და ამიზე პოწოლიკა ქუდითა და რაღაცა უაზრო წერებით ყურებში რო ამოდის და შავი კაბით გადაცმული ტიპები ბჟუტურობენ ახა. და რამდენი მობჟუტურე მღვდელია? ევროპას მოუკლია ილია ჭავჭავაძე. ეს საქონელი ესა. რეებს ბოდავს შენა. ამის განცხადება შეიძლება დასავლეთმა ევროპამ მოაკვლევინა ილია ჭავჭავაძე. აა გააპრავა რუსეთი და ბოლშევიკური ფრთა. რეებს ბო, ეს ახალი ისტორიებს ეყובה, ეს იდიოტი ესა. ესეთი უნდა ხალხს, აი ესეთი რაღაცების მოსმენა. და ამის შედეგად მომავალი არჩევნები და იმის მე უკეთეს იქნება. ამიტომ უნდა ვიყოთ არა სახელმწიფოს იმედზე, არამედ ღმერთის იმედზე. სახელმწიფო კიდევ ევროპა განიცდის კრიზისებს, ხედავთ ლეგალიზაცია მოხდა ჰომოსექსუალიზმის ყველა ფორმისა, ტრანსექსუალობისა, იდენტობა რაღაცა იმიდან. უკვე იბადება ადამიანი, იმამდე აღმოაჩინოს ქალია თუ კაცია. ამას უნერგავენ, ამას წიაღში ძდება ბავშვები. ვეღარ გაიგებ გრაფაშის ქესი რო წერია, ვინ ვის არის? იმანო უნდა უთხრა ტიპს, მესამე პირში უნდა ილაპარაკო. ვერეთყვი ადამიანს, იცი თქვენ, შენ, რა იცი, მე იქნებ ქალი არა ვარ, იქნებ კაცი არა ვარ და უნდა უთხრა იმან თქვა. იმან ეს გააკეთა, იმან ის გააკეთა. იმიტომ რომ შემოვიდა უკვე უსქესო რაღაცა ნაცვალ სახელები. საშინელება არის ესა რა. იმიტომ ჩემი მხრიდან უსქესო რომ შენ არ ყვე ორიენტაცია სქესისა და მე რო გითხრა რომ კაცი ხარ შეიძლება მიჩივლო ამაზე კაცი არა ქალი ვარ. აი ეს მდგომარეობა გონიათ არ არის? ტყემალზე ზი საქართველოს მოკლედ ტყემალზე კი არა, მე ტყემალი კიდე კაი რამეა. აგიმჟავდება პირი იქნება აზე მოხვიდე. სხვა რამეზე ზი, სხვა რამეზე არ მინდა თქმა. სხვა რამეზე ზი, სხვა ხეზე, სხვა ხე დაილგო მანდა და სხვაზე არიან ჩამოცმულები მანდა. და უკვე შევცვალოთ ტყემალზე ჯდომის საკითხები. ასე რომ დავით აღმაშენებელი ჩემთვის არის ჩვეულებრივი ათეისტი კაცი, რომელიც ცოცხალ ღმერთს უარყოფს და რელიგიაზე რაღაც წარმოდგენები აქვს ყველას აქვს, იმიტომ რომ ადამიანი რელიგიური არის. როდესაც ცოცხალ ღმერთს დაშორდა ადამი და ევა, უკვე რელიგია შემოდის. კაენი რელიგიის წარმომადგენელია, აბელი ცოცხალი ღმერთისა მორწმუნისა. მიუხედავად იმისა, რომ კაენი იცნობს ცოცხალ ღმერთს პიროვნებას, მაგრამ რელიგიას თვითონ აფუძნებს. ეს არის ღმერთის გარეშე რელიგიის დამფუძნებელი. ეს მოთხოვნილება ყველა ადამიანს ისე შექმნა ღმერთმა ადამიანი აქვს. ამიტომ დღეს ჩვენ რელიგიურ პლანეტაზე ვცხოვრობთ. და გასაღებულია კაენი მუსულმანობა, ბუდიზმი, ქრისტიანობა და არ წაიღეს ტვინი ამ წარამ არა ქრისტიანები ვართ. ქრისტიანობა ცნება, პიროვნება არ იგულისხმება. ტიტული ეგა, პიროვნების ტიტულია. ტიტული ეს ჩინია. მსგავსად იმისა, რომ მე სახელი არ მიწოდო და პროფესორი. მე პირველში ვარ პიროვნება, პროფესორი კი არა ვარ. ესე იგი მასწავლებელი. მათ საქართველოს შეესეთია მსჯელობა ხო? ტიტულებით მსჯელობა. უწმინდესი და უნეტარესია ხო? ტიტულებით მსჯელობენ. და არა ირაკლი ღუდუშაურით. დაბადებით ირაკლი ღუდუშაურია და მე როდის გახდა შიო და როდის გახდა ილია მეორე? ეს უკვე სხვა საკითხი არის. და ესეც დაეკარგა და უწმინდესი და უნეტარესი. პატრიარქი. სუ წოდებებით არის შემოსული ქართულ ცნობიერებაში. ასევე ექცევიან იესო ქრისტეს. იესო მხსნელს ნიშნავს. ღმერთია მხსნელი. მართლაც ღმერთი თუ არის ქნა მხსნელი, შავად არის ჩვენი საქმე. ხონ გამარტეთ ქართულად იესო სიტყვა სიტყვით ებრაულიდან შემოსული მერე ვერძონში რა მნიშვნელობა აქვს ამას? ეს არის იეღოვა მხსნელი. იეღოვა კიდე იახვე არის თავის თავში არსებული და გამომლინებელი. არავის დამოკიდებული. მოსასასე უნება რა ვთქვა, ვინ ახარ შენ, რა სახელი წარდგე? და აი თვისება ჩამოასხა მან. მე ვარ ის, ვინც არის. მე ვარ არსებული. სუშნას. ია ეს სუშნას რუსულად. მე ვარ ის, ვინც არის. არავისე არ არის დამოკიდებული და გამომლინებელი. ვარ და გამომლინდები. განსხეულებულმა მაცხოვარმა აი ამ თვისებით გაგვეცნო. ხედავთ იესოს და გვეუბნება, მხსნელი არის ღმერთი. და უსაბამო თავის თავში არსებული, არავისე დამოკიდებული და გამოვლინებული და გამოვლინდა სამების ერთ-ერთი სახით ძეში. და როდესაც იორდანეს იმაზე იოან ნათლისმცემლად წარდგა, ზუსტად ასე ხმა მოესმა ყველას. ეს არის ჩემი საყვარელი ძე, რომელშიდაც ქართულად გამოვლინდები მე. ესე უნდა ითარგმნოს ეგა. და არა რომელშიც მოვიწონე მე. ქართულად მოწონება ხო იცი რა, საჭმელთან აქვს ასოცირება. ესე წერია რომელშიდაც გამოვლინდები მე. და იესო ხო გამოავლინა мама. მე მიყურებ, მამას უყურებ. მე და мама ერთი ვართ. ხედავთ, იესო არის ხსნა არის ღმერთში და ქრისტე არის ტიტული, წოდება, ტიტული. ხარისხი თუ გრემავთ.
და ჩვენ მართ ქრისტიანები. ხო, კი, ტიტულები გაქვთ, მართლმადებლური. სად არის ესო? მე, როდესაც ესო როგორც ხსნელად მოგვივიდა და იმ შემთხვევაში მოგვივიდა რომ ჩვენი ცოდვილი ბუნება გაეტანა მას, მან გაგვამართლა რა? გაგვამართლა და გამართლებისა გამო ჩვენ უკვე გავხადა მირონცხებული. ქრისტე მირონცხებულს ნიშნავს. მირონი გვცხო мама мцэс და ძემ ჩვენ. იმიტომ რომ მან ჩვენი ცოდვილი ბუნება აიღო და ასე გავხდეთ ქრისტიანები. ტიტულის მატარებლები არა. ამიტომ ეს თუ ამას აქამდე არ მივა ნებისმიერი ადამიანი, ის რატო უწოდებს თავის თავს ქრისტიანს? მირონცხებული ხარ? არ იქნები შენ მირონცხებული სანამ შენ მამას უარყოფ. უარყოფ ყველაფერი იმას. არ მიიტყი პესაკა იდეა ქრისტეზე, იდეა იმაზე და ეს აზრებს აბურთავებენ, როცა დაჭirdებათ. თან დაამატებას მართლმადებელი ქრისტიანი. მართლმადებელია და მირონცხებულია. განმიმართ ახლა ეს კასკადერო გამცნებებისა, ცნებები, ცხოვრება და მოძრაობა დაგვისაღა ერთ-ერთმა გერმანელმა ფილოსოფოსმა და ობიექტური იდეალიზმის წარმომადგენელმა ჰეგელმა. ამ კრეტინმა. კრეტინის ლოგიკა არის დღეს სოფლიოში. არ შეგვეშინდეს, არ ვიძახი ახლა ისეთ რაღაცა გრანდიოზულს, რომ არის ხა, ჩემიდან იწყება ყველაფერი. არა, ამას გონიერი ადამიანები ჩემსავით აღიარებენ, რომლებმაც თავისი კვლევაძიებით დაადგნენ ამ გზას. მე ხომ არ ვლაპარაკობ ახლა წიგნებიდან. ამიტომ ვთქვი, სამი კატეგორიის ადამიანი, ან თქვენ ლაპარაკობთ სხვისი წიგნებით, ან სახელმწიფო განათლებით ლაპარაკობთ, ან კიდე მესამე, თქვენით მოიპოვეთ, თქვენი დაკვირვებით და რევიზიით. თქვენი დაკვირვებით და რევიზიონისტი ხართ იმ წარმოდგენებისა, რომელიც ჩვენ დაგხვდა სანამ ჩვენ არ ვიყავით და რომ მოვედით და შემოგვტენეს მარქსიზმ-ლენინიზმი სკოლაში. და ეხლა ვერ გაიგებთ რას გვტენიან. ეხლა მღვდლები შემოგვტენეს და იმიტომ არის ხალხი გაბურბუსალებული ჟოდატიან. აი ტარაბუა დახვეულია საქართველოს აი ეს მრევლეს დეფექტიანები. და იმ ამერიკის ელჩის განცხადება, რაც თქვა ეხლა რომ გადავხედე, ახლა მან კიდე გასაკვირია რა და როგორ. და ესეც უნდა იყოს, მე ყოველთვის ვიზახთი ამას რომ ეს კეთილძაღლი ამერიკა ამხელა ქვეყანა არის და 50 შტატიდან ერთი რამოდენიმე შტატი გარეთ არის მის ტერიტორიის გარეთ. თუ ეს შესაძლებელია რომ აგერ ალიასკა შტატი, აგერ კანადას ტერიტორია და რუსეთის ტერიტორია იყოს თავის დროზე ეგა. თუ შეიძლება ჰავაის კუნძულები, რომელიც ვაშინგტონიდან 6 საათი სავალ საფრენია და მეტის. ვაშინგტონიდან მეტი კაცო, ვაშინგტონიდან იქამ ერთი 4 საათი, იქიდან კიდე 10 საათი საფრენია. საათობრივი იმით რამხელა განსხვავება აღმოსავლეთი იმასა და ჰავაის კუნძულებს შორის. ეს ამერიკის ტერიტორია. რატომ არ შეიძლება აი ამ ცირი აზიაში, კავკასიაში? აი ესეც შემოგერთებინა რა. მაინც უტვინო ქართველს არ შეუძლია მართვა და გამოაცხადოთ ეს შტატად, ჯორჯიის შტატი ნომერი 2, პირველი ჯორჯიის შტატი არის. თავისუფლად შეიძლებოდა ხო? მაგრამ ამ თავ კომბალა მართმადლებებს რა უყოთ? და ძამოვისუნთხავდეთ რეგიტი მოსახლეობა. დიაღაც მომხრევა და ძალიან სურვილი მაქვს რომ საქართველოს გამოცხადდეს ამერიკის შეერთებული შტატად. თავის იმი და თავის დამოუკიდებელი შტატი იყოს, როგორც არის სხვა შტატები. და აკონტროლოს დოლარმა და აკონტროლოს ვაშინგტონმა გაცილებიჯობა, ვიდრე გვაკონტროლოს აი ყიამყრალმა რელიგიამ. ყიამყრალი შიოლაშვილი ამყარარებული ეს პარლამენტი, რომელიც ისეთ პირობებში აყენებს ქართველებს, აღარიციან რა გააკეთო. და უნდა გაიქცნენ. და გითხარით რომ ნეო ჰეგელიანური აზროვნება ამ სოფლიოში გაბატონებული. და ამ ლოგიკით რომ რელიგიასთან მიხვალ და ამ ლოგიკით ბიბლიას რომ განმიმარტავ, ქრისტესთან მიხვალ ამ ლოგიკით? არა, რა თქმა უნდა.